მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ ჩემ არს ვიდეოს. პაბედაში 5 საათი დროს, ანუ 5 საათი დრო გავატაროთ და რავი, რას იტყვით ბიჭებო? რავი, მოკლედ, როგორც გითხარით, ჩემ არხზე, ვინც მიგვიყურებთ ჩვენ, გეცოდინებათ რომ ვთქვით რომ აკაკის შეუქმნელი არხი და ზუსტად ამ არხზე ეხა ვიღებთ ვიდეოს. აგერ ხუთი კაცი ვზივართ, ანდრია, ზაური, უკან ზუკა, ეგერ მათე და აკაკი და საბა მე. და რავი ვიღებთ ვიდეოს 5 საათი გავჩერდებით. პირველი ვიდეოა პაბედაში და ანუ ამის არხზე არის პირველი ვიდეო და აკაკის უნდა რომ ავიდეთ ბევრ გამომწერებზე, ბევრ ლაიქები ქონდეს ამ და საბას ხალხი გადმოვიდით ახლა ჩემთან. ვიდეოს რაღაც იქნა დავდევით, ვდობთ. და არ მოგაკლებთ აწი ვიდეოებს. არ მოგაკლებთ მეგობრებო ვიდეოებს და თევზაობის ტყეში გადარჩენა და 5 საათი გაჩერდა. თევზაობასაც გადავიღებთ ეს ვიდეო თუ ავა 100 ლაიქზე, იმიტომ რომ და სალაშქროდაც წავალთ. სალაშქროდაც წავალთ ალბათ რა, იმიტომ უფრო თევზაობას გადავიღებთ. როგორც იცით, ჩემს არხზე, ვინც მიყურებთ, დავდე ვიდეო, ბიჭები ვთევზაობთ ხო? ქუთირში ჩაგვიშვა ერთმა ადამიანმა სათევზაოდ აუზზე და კიდე მოვბრძანდითო და კიდე ჩავალთ და შეიძლება აკაკის არხზე გადავიღოთ. ვინც რაღაცები რო გვაჩუქეს, აუცილებლად ნახეთ ის ვიდეო. შეხედეთ, ჩემი აზრით ახლა ჩემ ვიდეოს ექნება კომენტარები და რავი, თუ გინდათ საბაც ცალკე გადაიღეთ, ანუ ერთად გადავიღებთ რა, ანუ თუ გინდათ ერთად გადავიღებთ. არა, მოკლედ, ანუ რიგრიგობით არხზე გადავიღებთ, ხან ჩემზე, ხან შენზე. ეხლა ჩემ არხზე რო დევს ვიდეო, ორი ვიდეო დევს პაბედაში, ეხლა აკაკის ვდევთ პაბედაში, მერე გადავიღებთ სხვა რაღაცაში. ახლა ესე უბრალოდ დავდევით. ეს ეხლა იმიტომ ვდევთ, რომ უბრალოდ გაგაცნოთ აკაკი რა. 5 საათი ვიქნებით, ან 4, არ ვიცი, ნახოთ. მე მგონი შევატყობთ ეხლა დროს, დღეს არის 3 ოქტომბერი. 7 გამომწერი გვყავს ჯერ. 7? ხო. ვა, 7 გამომწერი ყოფილა ვიდეო არ უდევს და. რავი, ძალიან კაია. აკაკის ვასწავლი ყველაფერი დამონტაჟებას, დაედიტებას და აკაკი უკვე შეუდგება მის არხზე შეიძლება ხალხმა. ანდრიასთან ერთად შეიძლება ნადირობებიც დადოს, ხო ანდრია? ანდრიას გააკეთებს აკაუნტს. ხო, რავი, აკა ანდრიას გამოგვიწერეთ მეგობრებო და კომენტარით ეს ვიდეო და რა ვიცი, კოკა-კოლა დაგვასპონსორეთ. რა თქმა უნდა. თქვი კოკა-კოლა დაგვასპონსორე ანდრია. ანდრია. კოკა-კოლა დაგვასპონსორე. ზაური. კოკა-კოლა დაგვასპონსორე. კოკა-კოლა დაგვასპონსორე. დაგვალაიქეთ და გამოგვიწერეთ და კოკა-კოლა დაგვასპონსორეთ. მოკლედ მეგობრებო, როგორც იცით, ვიღებთ ეხლა ვიდეოს. აუცილებლად ეს ვიდეო ავიდეს, აი მინიმუმ 100 ლაიქზე მაინც ავიდეს, რომ ჩემი არხიდან ყველამ გადმობრძანდით. აქტიურობას 100-ზე თუ არა, პირველი ვიდეო და 50-ზე მაინც მაინც ავიდეს 50 ლაიქზე რა, იმიტომ რომ გვინდა ბიჭებს ახალ არხზე აქტიურობა რა. ეხლა ცოტა ხანში დაგიბრუნდებით რა. მოკლედ მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, კოკა-კოლის წარმომადგენლებო, აკაკის არხზე გვინდა სპონსორი და რავი, ჩემ არხზეც თუ გამოიწერეთ. თქვენგან ძალიან გამიხარდება თუ ანუ ეს ვიდეო გავარდება და ამ ვიდეოდან ბევრი გამომწერი თუ მომემატება. ბევრი გამომწერი უნდა მოემატოს, რა თქმა უნდა. აი ზუკა რას იტყვი ახლა? შემდეგში აუცილებლად ვიყიდეთ კოკა-კოლას. ახლაც გვინდოდა ყიდვა, მაგრამ უცებ დავთქვით რომ წამოდი YouTube-ზე უცებ აი ხო, უცებ ვთქვით და ვეღარ წავედი მაღაზიაში და რაღაცა და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად წინასწარ ვიყიდით. და მერე თევზაობის ვიდეოს გადავიღებთ. კი, აი იმ ადგილზე, სადაც მაშინ გადავიღეთ. ან სხვა ადგილზე ვნახოთ. მოკლედ მეგობრებო, ეხა აკაკიმ გვითხრა, რომ ანუ არ ვიტყვი ეხა ვინ რაღაცა რა. მითხრესო ასეო, ანუ არ დავასახელებ ვინა, რა არის და ანუ ყუაზე ხართ რა, არ დავასახელებ. და ერთხელ ანუ ისეთ დონეზე რომ მიდიყვანთ, ყველაფერი ვთქვათ იმ ადამიანზე რას წარმოადგენს ვაფშე ცხოვრებაში. ხო, აი, როდესაც გემახსოვრებათ, ჩემ არხზე დავდეთ ვიდეო პაბედაში რომ ვიყავით. ჩვენ როდესაც ვიტანჯებთ და ბოლო ვიდეოში მოკლედ, აკაკი მითხრა, როდესაც დავდეთ ის ვიდეო, ორი ვიდეო გვიდევს ჩემ არხზე პაბედაში და რო გვიდევს, ხო? ამ ორი ვიდეოდან, ორივე ვიდეოში ვამბობ და ბოლო ვიდეოში განსაკუთრებით, აი, როგორც ვთქვათ, აი მაინც 5 წუთი მაინც დავახმარეთ, ანუ მოვახმარეთ აკაკიმ და ბიჭებმა. სამი ვიდეო წავშალეთ. მაგას თავი დაალე, სხვა რამეს ვლაპარაკობ. სხვა რამეს ვლაპარაკობ. დაახლოებით აი ბიჭებმა 5 წუთზე მეტი და 6 წუთზე მეტი მოვანდობეთ ლაპარაკს, რომ ასე და ასე ვისაც არ მოგწონთ რაღაც ასე და ასე და ანუ ვერ იგნევთ, რომ მაინც თუ ვერ შეიგნევთ რა გიყო. მოკლედ მეგობრებო, გავიდა 1 საათი რაც ვართ პაბედაში. უკვე გეტყობა და იქ გეტყობა როგორ გაქვს გაოფლილი თავი, ძალიან დავიღალეთ. ძალიან ცხელა თან აქ. არ ვიცით რას ვიზამთ რა, მოკლედ რა. არც ფანჯრები. აი თან კინა მეგობრებო, ეს თავი ჩაწეულია ხახა. ფანჯრები არ არის ჩამოწეული. ფანჯრებიც არაა ჩამოწეული. მათე რა უნდა ქნას ხალხმა რა. გამოგვიწერეთ კარსო და გავაღებ განიერთეს. ეს ვიდეო დააკომენტარეთ და რა ვიცი, კოკა-კოლა დაგვასპონსორეთ რა და აკაკი გამოიწერეთ აკაკის ჯერ ალბათ სპონსორი ადრეა. აი საბას გთხოვთ გადმოდით ჩემთან და გამოიწერეთ, ანუ საბასთან რა ვიდეოები სიდებოდა, აი ის იგივე დაიდება ჩემთანაც. იმაზე მაგრები. იმაზე მაგრებიც და ანუ საბასთანაც დაიდება ანალოგიურად. ეხა ამის შემდეგ ჩემთან ახლა რადგან ამ არხზე კვირას დაიდება საბას, ანუ საბასთან ვიდეო რა. ახლა როცა დავდევთ ამ რაღაც ანუ ამის არხზე ვდევთ ამ ვიდეოებს ხო? ანუ პირველი ვიდეო და ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამის არხზე ჩამოვარდება აქტივი. არა, ორივე არხზე იქნება აქტივი. რა თქმა უნდა. აი ეს დავდო. ხო შეიძლება ხვა დავდოთ, შეიძლება თევზაობის ვიდეო. აი მეგობრებო, კვირაში ორივე არხზე შემოგთავაზებთ. ხო არ შეიძლება დავდოთ თევზაობის ვიდეო. აი მეგობრებო, შეხედეთ. ვიყიდით კოკა-კოლას ახლა ამ ვიდეოს რო დავდოთ, სანამ ეს ვიდეო. აი სანამ ეს ვიდეო ლაიქებს მოიმატებს, მერე საბას იმაზე დავდებთ რა. შეხედეთ, საბას არხზე დავდობთ ვიდეოს. მერე საბას არხი სანამ ხო არ დავდებთ ჩემ არხზე ვიდეოს, ხო არ. აქტიურობა სანამ მოიმატებს საბას არხი, მანამდე მერე ამაზე ტრაილერში არა. ანუ ამაზე დავდობთ ისევ ვიდეოს. ბიჭო, მათქმევი. ისა საბას არხზე რო დავდებთ ახლა ვიდეოს, ლაიქები რო მოიმატება, მერე საბას არხზე და ანუ ჩემ არხზე დაიდება უფრო სწორად მერე ვიდეოები. მერე ჩემ არხზე ანუ ვიდეოები რო გავარდება, მერე საბას არხზე ვიდეოები რო გავარდება მერე ჩემზე და აი ასე ვიდეოებს არ მოგაკლებთ ამ ზამთარში. კვადროსრიალით. იმედია წელს მოთხოვს. ავი დღეს წელს უეჭველი მოთხოვს ძალიან დიდი რა. თოვლში ძალიან ბევრს ვიმოგზაურებთ მეგონი, რომ მაგის ვიდეოსაც დავდებთ. და აი ერთმა ადამიანმა მითხრა დღეს აი კვადროზეო გადაიღეო ვიდეო, მაგრა გავარდება დაევასება ხალხსო და რავი ნახოთ აგერ. ხო და გადავიღებთ კვადროზეც არ გამოვტოვებთ ვისაც თან კვადროზე გრუჩიტელი მოხსენით და უფრო კაი, ანუ ხმის გამო ჩამოვხსენით თუ არა, ანუ არ მოგტყდა და არაფერი. და ისევ დავუგებთ რა და ძალიან მაგარი ხმა აქვს. და მოკლედ მეგობრებო ყველამ დაალაიქეთ არხი გამოიწერეთ ვისაც ვიდეოები არ მოგწონთ და აი ვაფშე არ შეხედოთ. საერთოდ არ შეხედოთ. რავი, თქვით, რავი, ანდრი, მათ შენ თქვი რავი. მეგობრებო, თევზაობის ვიდეოს თუ გადავიღებთ ხვალ, წავალ კი, სავარაუდოდ ხვალ ჩემ არხზე, ოღონდ. ხვალ შაბათია. გადაიღება, გადავიღებთ შაბათია და ყველას გვცალია. გადავიღებთ აუცილებლად. ჩემ არხზე გადავიღებთ მოკლედ. მერე ეს ვიდეო რო გავარდება, მერე ამაზე დავდობთ, მერე ისევ სანამ ამის მერე ვიდეოს რო დავდობთ, სანამ ის გავარდება, მანამდე საბას არხზე დავდობთ და რა. ეს ვიდეო თუ ავა 1000 ლაიქზე, წავალ სანადიროდ და ნადირობის ვიდეოს გადავიღებთ, წყერს მოგკლავთ და არა, 1000 ძალიან ბევრია ჯერ, ასე 200, 300. ხო, 200, 300. აი რა. მოკლედ ერთი კვირის წინ დავდოთ ჩემ არხზე ვიდეო და ერთი კვირა არხზე ვიდეო არ დამიდია, ამიტომ ხვალ უეჭველი შემოგიგდებთ. ხვალ უეჭველი. თევზაობის ვიდეო. და აკაკი ყველამ ავიყვანოთ დაახლოებით ერთი 1000 გამომწერამდე. 1000 გამომწერამდე, ან მოდი აბა, ანუ ერთ თვეში რამდენ გამომწერზეა ვარ? დღეს არის 3 ოქტომბერი. 3 ოქტომბერია და რავი. საბა, ვინც იცით, ერთი თვეც არ დაჭირდა 1000 გამომწერზე ავედი. გამომწერზე რო ეხლა მჭირდება 200 რამდენი გამომწერი და რავი, ჩვენ 100 მგონია რომ საბას 200 გამომწერი მჭირდება და 2000 გამომწერზე ავალ, აი, არ ვიცი. და ყველამ გამოიწერეთ. ყველაფერი საიდან დაიწყო ისიც, ვინც ეხა უყურებთ ბავშვები, მაცა, ვინც ეხა ბავშვები ვინც ძველი მაყურებელი. ბავშვები ვინც ეხა ამ ვიდეოს უყურებთ, ეხა მინდა რომ ასეთი რაღაცა გითხრათ. მე ბიჭებს ზოგადად რომ უყურებდით ვიდეოებს YouTube-ზე, ჩვენც გვინდოდა რომ დაგვიდო ადრე, პატარები რომ ვიყავით და ვამბობდით რომ ნეტა ჩვენც გქონდეს, ნეტა ჩვენც გქონდეს არხი რაღაცა აი პატარა ვიყავი, ვცდებოდი როდის მექნებოდა არხი და რა. ამიტომ პატარები აი ისეთ პატარებს მინდათ რომ გითხრათ ბიჭებმა ყველას, ანუ ყველა სათქმელს მე ვამბობ. აი ეგ ხალხო ბავშვებო, თუ გშურთ, ანუ გშურთ არა, თუ გინდათ ბავშვებს ვეუბნები, პატარა ბავშვებს. თუ გინდათ და ძალიან დიდი სურვილი გაქვთ, რომ გაიზრდებით, გააკეთეთ თქვენც ასე, ჩვენ ვართ ეხა 13 წლის თუ გინდათ ჩვენ გასწავლით. ადექით, რა თქმა უნდა სწავლა, ისეთი ის არის დღეს, ანუ ვინც ისეთი პროგრამისტია და პროგრამისტი კი არა, ისეთი ის მოვიდა დღეს, ანუ ხალხი და თაობა მოვედით ისეთი, რომ ვაფშე ყველაფერი აი ვიცით რა. შეუძლებელია რომ არ ვიცოდეთ. ხო, მოიცა ერთ ვიტყვი საბა. თუ დაქცინით ვინმე და იმის გამო არ ქმნით არხს, აი ეგ პრობლემა ეგრევე გაფიში. ყურადღება არ მიაქციოთ და თქვენ შეუბერეთ თქვენსას. რავი ახლა ამას და მერე ცნობილები რო გამოხართ, ხო? იმას თვითონ არ მოეწყონება რა. მე ხო რატო დავცინე და მე სურს მე მგონი რომ დამხარებს რომ მაგიტო გეუნებათ რას გავს ეს ვიდეო და რა თუ არ გავდა ამიტომ გეუნებათ მაგის. ანუ ჩვენ ხო მოგვწონს და რო არ მოგწონდეს არ დავდედით. რო მოგწონს იმიტომ ხო და რას ვამბობდი? ხო და ავდექით ბავშვებო, ვინც ხართ, აი 10, ანუ 10 ანუ პატარებმა ჯერ არ დაიწყოთ, აი 8-9 წლის ბავშვებმა არ დაიწყოთ გეშინთ, იმიტომ რომ 10-ის პლუს, აი 11 პლუს, იცი რატო? ჯერ პატარები ხართ, იმდენი ჭკუა არ გაქვთ. იყავ რომ YouTube-ი შექმენ? 12-ის. 11. 11-ის როგორ იყო? ხო, 11-ს ვიყავი, ეგრევე ხვდებოდი 12-ს. 12-ს ხდებოდა რა. ხვდებოდი 1-2 თვეში, თუ რაღაც. ნუ 10 წლის ზევით. 10 წლის ზევით ადექით და შექმენით. რაც ცოტა განვითარებული უნდა ქონდეს ქონება, რადგან დებილობები და რაღაცები არ ილაპარაკო და ხალხს რო არ აგინებიოთ ცოტა გავაღებ ხალხ რო არ ჩავაგებოთ. ხო, ხალხს რო არ აგინებიოთ, რავი, ეგრე უნდა გააკეთოთ რა. ამიტომ ადექით ბავშვებო, შექმენით არხი, ისეთია, გადაიღეთ ისეთი ვიდეოები, არ თქვათ უზრდელური სიტყვები, ცუდი სიტყვები და ისეთი გამომწერი გეყოლება, როგორც ჩვენ გვყავს ეხლა და ჩვენ ისეთი ხოძე ვართ. მოკლედ ეხლა გავწიშავთ. ანუ ბევრისთვის შეიძლება 1000 გამომწერი და 2000 არაფერი არ იყოს, მაგრამ ჩვენ ვართ დამწყებები და ჩვენთვის ანუ მაინც გამოცდილება ჩვენ მაინც გვაქვს. ეს ვიდეო ავიდეს 300 ლაიქზე. და 1000 ჩვენთვის ბევრია და 2000. რავი, აი ძალიან გამიხარდება ამ ვიდეოდან ჩემთან თუ გამოხვალ 300 არხი და ამ ვიდეოდან გამოიწერთ არხს და რავი, ძალიან გამიხარდება ასე პირველ ვიდეოზე ბევრი ლაიქები და ბევრი გამომწერი რომ მე ეხა აკაკის რო გაუხარდება რო ეყოლება 100 ლაიქი, 150 ლაიქი, ესე იამაყებს ეს ბიჭი რომ აი ყოველ ნახვაზე მეტყვის მე. ყოველ ნახვაზე მეტყვის რომ საბამდე ლაიქზე ვარ მე გამიხარდება რა თქმა უნდა საბამდე ლაიქზე ვარ, იმიტომ რომ თქვენით, ანუ ეს ბიჭი ჩვენ თქვენით ვახარებ რა. მე ხო ვერ ვახერებ ერთი მე რო გამოვიწერო ერთი გამომწერი ემატება. ან ჩვენ ახლა ძმაკაცებმა ყველამ მაგრამ ჩვენმა ხალხმა აბრძანდა ჩვენი 1000 ხალხმა და გამოიწერა ეს ძალიან დიდი რაღაცა. 200 გამომწერი რავი, ერთი 600 გამომწერი გავწუროთ ერთ თვეში. ზამთრამდე თუ ავალ ჩემ არხზე 3000 გამომწერზე, რავი, მე გითხარით რას გავაკეთებ რა წინა ვიდეოს ჩემ არხზე გითხარით რომ თოვში, ანუ მიგუნდავებ და რაღაცეებს გავაკეთებთ რა. არ მიგუნდავებთ, არა. მეგობრებო, ის რა ქვია? ის გავაკეთებთ. მე მეგობრებო, ჩემ პირობა არ დამვიწყებია, თუ ახალ წლამდე ავალთ 300 აკაუნტზე 3000 გამომწერზე, მე გითხარით, რომ თოვს დავაგროვეთ ერთ ადგილიდან, ანუ ადგილიდან და მე სახლის მეორე სართულის აღრიდან გადმოხტები. აი ეხლა ცოტა ხანი გამოვთავ, 8 წუთი გავიდა რას ვლაპარაკობთ. და რავი, ცოტა ხანი ცოტა ხანი დაგიბრუნდე ერთ. მეგობრებო, როგორც ჩანს, ანდრია არ არის აქ, იმიტომ რომ გადავიდა, აღარ უნდა ვიდეოში რო გამოჩნდეს. არ უნდა გარა დაუძახი. მერე დაუძახებ და შემოვა. ო, ალბათ. რავი, აღარ ჩაითვლება, რავი და. ნუ ანდრია აღარ შემოვა რა, მარტო ჩვენი გადავიღეთ რა. ხო რა, ამიტომ სასუსლავები, ეხლა გავიდა დაიდევით. გეტყვით. ამ დივანზე იქნება, ანუ მაგიდაზე რა. მოკლედ გავიდა მაგიდაზე დაიდევით სასუსლავები და ჩაუჯექით ჩემ გავიდა საათი და 40 და წუთი. კოკა-კოლა არ დაგავიწყდეთ. საათი და 40 წუთი და ამით კი ატოვებთ. სპონსორით კოკა-კოლა. აი ამით ატოვებთ და ჩამოიღამა, ხო? და კიდე 2-3 საათი უნდა აი რავი, იგივე არ იქნება ჩემთანაც რო საბას კომენტარებს არ უხსნის და რავი, იმედია გამიხსნის. მოკლედ ასე დაღამდა მეგობრებო, ჩავღრე და ეს არის ჩვენი პაბედა, აი ესე, აი ჩამოვგნით და როგორც იცით, აი სალონი როგორია? ბიჭები, უფრო და უფრო ხოძე მოვდივართ ხალხი. უფრო და უფრო ხოძე ბიჭები. ხოძე. დამნელდა მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, დავალაიქოთ ვიდეო და გამოვიწეროთ არხი ამ აკაკის არხზე სპონსორობა ჯერ ადრეა, მაგრამ მაინც ბიჭები ვცდილობთ. დავიღალეთ. მათ ეს უნდა რაღაცის თქმა. ხო გამოვიწეროთ არხი. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და კომენტარით ეს ვიდეო და კოკა-კოლა დაგვასპონსორეთ. არა, ჯერ სპონსორი ადრეა. თქვენ ზუკა რამე? როგორც იცით, ზუკას ტელეფონი არა აქვს და მის ხოჭში ვერ ერთობა. დამოღებულია ხო მეგობრებო? გავიდა სამი საათი. და გადავწყვიტეთ რომ მეტი არ გავჩერდეთ, ცოტა ჩამოვლენდა და მე მგონი ამისთვის ძალიან საკმარისია, ანუ ამ დროისთვის. პირველი ვიდეოსთვის პირველი ვიდეოსთვის ძალიან საკმარისია და გავიდა მეგობრებო სამი საათი. სამი საათია რაღაც ვზივართ მანქანაში და რავი. რავი. ძალიან დავიღალეთ. და მოკლედ ვიდეო ასე მთავრდება. კარგად იყავით. და რავი. აბა, ხუთი საათი და აბა, შემდეგ ვიდეოში კარგად, გავჩერდებთ. მეგობრებო. აუცილებლად.